ეს ანალიტიკა ელენე კვანჭილაშვილთან ერთად გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ეთერში თბილისი 93 და 5 და ჰერეთი 102 დარბა. იქნება ძალიან წარმატებული ენერგეტიკის მინისტრი. ილია პირველი მოადგილეა 2012 წლიდან. ყველა პროექტში, რომელიც განახორციელა ენერგეტიკის სამინისტრომ, ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს. იგი რამდენიმე თვის განმავლობაში უკვე იყო მინისტრი, ასე რომ მინისტრობის გამოცდილებაც აქვს და მე დარწმუნებული ვარ, რომ იგი წარმატებით გაართმევს ამ ძალიან მნიშვნელოვან ფუნქციას და ამოცანებს თავს. საქართველოს ახალი ენერგეტიკის მინისტრი ხავს ილია ელოშვილი, დღეს ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარია. მოგესალმებით ბატონო ილია, ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენი პირველი ღია ეთერი ანალიტიკის ეთერში შედგება. გილოცავთ პირველ რიგში, უნდა მოგილოცოთ ხომ ეს პასუხისმგებლობა? დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, ეს არის პასუხისმგებლობა, მაგრამ ასევე ჩემთვის დიდი პატივი არის და შესაბამისად დავიწყოთ ჩვენი საქმიანი საუბარი. პირველ რიგში აპირებთ თუ არა შეცვალოთ რაიმე იმ კურსში, რაც ენერგეტიკის სამინისტროს აქამდე ამ წლების განმავლობაში ჰქონდა არჩეული? ბუნებრივია, ხა მე ვიყავი, როგორც პრემიერმა თქვა, ნაწილი ყველა იმ მიღწევების, რომელიც ბატონი კახის მეთაურობით ენერგეტიკის სამინისტრო განახორციელა ბოლო 5 წლის განმავლობაში და მე ვთვლი, რომ კურსი, რომელიც იყო არჩეული ენერგეტიკის სამინისტროს მიერ აბსოლუტურად სწორია და ეს კურსი არის გარანტია იმისა, რომ ჩვენი ქვეყანა იქნება უფრო ენერგო დამოუკიდებელი, უფრო ენერგო უსაფრთხო ენერგეტიკული კუთხით. მე ვაპირებ, რა თქმა უნდა, ამ კურსის შენარჩუნებას, მაგრამ ასევე დამატებით აქცენტირების გაკეთებას უკვე ენერგოეფექტურობაზე და ახალი ენერგეტიკის კანონზე. ეს იქნება ის უკვე აქცენტები, რომელიც აი ამ შემდეგი 5 წლის განმავლობაში უფრო მე არ ვიტყოდი, რომ გადაინაცვლებს იმ ძირითადი აქცენტებისგან, რაც ჩვენ აქამდე ქონდა, მაგრამ უფრო წინა პლანზე წამოიწევს. ეს არ არის რაღაცა ჩემი, ასე ვთქვათ, ხედვა, ეს არის ჩვეულებრივი პროცესი, როდესაც მოითხოვა უკვე რეალობა ის, რომ გარდა ამ ახალი გენერაციის ობიექტებისა, ინფრასტრუქტურული პროექტებისა, რომელსაც ჩვენ ვახორციელებდით, ასევე ძალიან აქტიურად უკვე ვიმუშაოთ საკანონმდებლო ცვლილებებზე, ვიმუშაოთ ჩვენ ამას ვაკეთებთ, მაგრამ ეხლა უფრო მეტი, ასე ვთქვათ, რა დგას დღის წესრიგში? რა არის ის საკანონმდებლო ცვლილებები, რაზეც ფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანია? ახალი ენერგეტიკის კანონი, რომელიც მუშავდება, რომელიც იქნება დამბალანსებელი იმ ძირითადი მოთამაშეებისა, რომელიც არსებობენ ენერგეტიკის სფეროში, იმ კომპანიების, იმ კომისიების, მათ შორის ურთიერთობის დამბალანსებელი, ასევე სამინისტროს გარკვეული უფლებების გადანაწილების კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი კანონი მუშავდება. ეს არის სრულ შესაბამისობაში იმ მოთხოვნებთან, რომელიც გააჩნია ჩვენს პარტნიორებს ევროპიდან. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ გავხდით ევროპის ენერგეტიკული გაერთიანების წევრები, შესაბამისად შემდეგი 4 წელიწადი და ეს კანონი არის ნაწილი ამ პროცესისა, ჩვენ სრულ სინქრონიზაციაში მოვიყვანთ ჩვენს ენერგეტიკულ სექტორს, როგორც საკანონმდებლო, ასევე ინფრასტრუქტურული კუთხით, ევროპულ ენერგეტიკულ. დიახ, იყო საუბარი ამასთან დაკავშირებით, რომ სწორედ ენერგეტიკული თანამეგობრობის წესებით ქვეყანაში ენერგეტიკული ბაზრის ეტაპობრივი ლიბერალიზაცია უნდა დაიწყოს და ასევე უნდა დაინერგოს ენერგობაზრებზე კონკურენციის ახალი წესები, რომელთა მეშვეობით ბაზარზე შეიძლება გამოჩნდნენ ასევე ახალი მოთამაშეები. მე მახსოვს ეს, როდესაც ქარტია გაფორმდა, მაშინ იყო ამ თემაზე საუბარი კონკურენციის ახალ წესებში რა იგულისხმება? კონკურენციის ახალ წესებს არ დავარქმევდი, მე დავარქმევდი ახალ გარემოს, რომელიც ხელს შეუწყობს კონკურენციას, ახალი ლიბერალური ბაზარი, რომელიც ჩვენ მივისწრაფვით, ეს ნიშნავს იმას, რომ მთლიანად რეგულირებული იქნება მიწოდება მოთხოვნის კანონიდან გამომდინარე, ჩვენი როგორც სხვა ყველა თავისუფალი ბაზარია, ჩვენი ბაზარიც, ენერგეტიკული ბაზარიც ასევე იქნება, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ კიდევ გვაქვს გარკვეული რეგულაციები, რომელიც დროის განმავლობაში, რაღაც დროის განმავლობაში შენარჩუნება მოგვიწევს, პირდაპირ გადასვლა ასეთ ბაზარზე ერთ დღეში ვერ მოხდება, ამას დაჭირდება თანმიმდევრული მუშაობა
და მაგრამ არის ძალიან კარგია ის რომ ყველა ჩვენი ვალდებულებები, ყველა ჩვენი რეგულაციები, რომლებიც დღესდღეობით გაგვაჩნია, ეს არის დროებითი და რაღაც პერიოდში ეს ყველაფერი ჩამოშორდება ჩვენს ბაზარს და უკვე საბოლოო ჯამში საშუალო ან გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენ აუცილებლად მივიღებთ თავისუფალ ბაზარს. აქ იგულისხმება თუ არა გარანტირებული შესყიდვებით, იმიტომ რომ საერთაშორისო მე და თქვენს ხშირად გვისაუბრია მათ შორის პირდაპირ ეთერშიც იმაზე, რომ საერთაშორისო სავალუტო ფონდი ამას განიხილავს როგორც ერთგვარ პრობლემას სწორედ ბაზრის განვითარების კუთხით და კონკურენციის კუთხით. ახალ პროგრამაში ორ ჰესთან მიმართებით არის, ესე ვთქვათ, დაშვებული გამონაკლისი ამ გარანტირებულ შესყიდვებთან დაკავშირებით. ამ კუთხით რა იქნება? რაც შეეხება გარანტირებულ შესყიდვებს. გარანტირებულ შესყიდვებზე იყო თავიდან რამოდენიმე წუხილი გამოხატა, რამოდენიმე მიმართულებით გამოხატა წუხილი საერთაშორისო სავალუტო ფონდმა. ერთ-ერთი ეს იყო ის, რომ ხომ არ შეუქმნა ეს გარკვეულ საფრთხეებს ჩვენს ბიუჯეტს, ანუ ხომ არ იყო მათში ისეთი ფარული ვალდებულებები, რომლებიც სამომავლოდ შესაძლოა გამხდარიყო პრობლემატური ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტისთვის და არა მხოლოდ ენერგეტიკის სფეროსთვის, ხოლო მეორეს მხრივ იყო ასეთი ეს უკვე მსოფლიო ბანკის მიერ იყო და არა სავალუტო ფონდისთვის, იმიტომ რომ სავალუტო ფონდი ასეთ სიღრმეებში უკვე აღარ მიდის, ის უყურებს ზოგადად ბიუჯეტს, ქვეყნის ბიუჯეტს. მსოფლიო ბანკის მიერ იყო გარკვეული წუხილები, რისკები დაფიქსირებული, რომ ხომ არ შეუშლიდა ხელს ასეთი გარანტირებული შესყიდვის კონტრაქტები საბოლოო თავისუფალ ლიბერალურ ბაზარზე გადასვლას. პირველ ნაწილში ჩვენ ზოგადად ძალიან მოგეხსენებათ, რომ მორატორიუმში ვიყავით შესულები რამოდენიმე პერიოდი, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ნებისმიერი ნაბიჯი იყოს პასუხისგებლიანი ჩვენი მხრიდან და შეთანხმებული ჩვენს პარტნიორებთან, რომლებიც უმნიშვნელოვანეს როლს თამაშობენ ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში ზოგადად და მათ შორის ენერგეტიკაშიც. მაგრამ მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა რომ ჩვენო პარტნიორებმაც გაითვალისწინონ ის რეალობა, რომელიც არსებობს ჩვენს ქვეყანაში, ის ამოცანები, ის გამოწვევები, რომლებიც გვაქვს. შესაბამისად მოხდა კონსენსუსი ამ მხრივ რამოდენიმე. პირველი რომ ჩვენ დავარწმუნეთ ისინი, რომ თავისუფალ ბაზარზე გადასვლა ვერ მოხდება ეს ერთი ხელის მოსმით და ეს ევროპაშიც ასე იყო და მათ მაგალითებიც ჩვენ განვიხილეთ სხვადასხვა მაგალითები. გადასვლა ბაზარზე მოხდება დროთა განმავლობაში, მოკლევადიან გრძელვადიან პერსპექტივაში, მაგრამ აუცილებლად მივდივართ აქეთკენ. შევზღუდეთ რაღაც ჩარჩოებში მოვაქციეთ, ასე ვთქვათ, უკვე მომავალი ის გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებების რაოდენობა, ასევე მაქსიმალური ჭერები დაუწესეთ ამ ჩარჩოებში მოვაქციეთ ეს ყველაფერი და აი ამ ასეთი შეთანხმებით ვაგრძელებთ. თუმცა მე უკვე ვთვლი, რომ მე უკვე შიდა კონსულტაციების დაწყებული მაქვს ამის შესახებ, მე ვთვლი, რომ რამოდენიმე დიდი პროექტი არის ეხლა განსახორციელებელი და დასაწყები უпростоრად და ამის შემდეგ ალბათ ჩვენ უკვე მივახციეთ დაახლოებით ამის შემდეგ ჩვენ გვექნება 2000 მეგავატამდე საერთო ჯამში ჩვენ სამუშაო კალათაში ესე ვთქვათ იმ პროექტებზე და ეს არის დაახლოებით 5 მილიარდი დოლარის საინვესტიციო ღირებულების პროექტები. ამიტომ მე ვთვლი რომ ამ ეტაპზე როგორც ჰიდრორესურსების კუთხით სახელმწიფოს წახალისების მხრივ თუ შევხედავთ ალბათ ეს უკვე არის ზღვარი, როცა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ასეთი ტიპის დახმარებები უკვე შეიძლება რომ მორჩეთ ჰიდრორესურსებზე და გადავიდეთ უფრო მცირე რაოდენობით ოღონდ ქარზე და მზეზე. დიახ, ასევე ითქვა მომხმარებლის უფლებებთან დაკავშირებითაც, რომ თანმიმდევრულად, ესე ვთქვათ, მომხმარებლებს ეკნებათ ისეთივე უფლებები, როგორც აქვს ევროპელ მომხმარებლებს. რა იგულისხმება ამაში? იგულისხმება ის, რომ ზოგადად თვითონ აი ეს გაწევრიანება ენერგეტიკულ საზოგადოებაში, ევროპის ენერგეტიკულ საზოგადოებაში არის ორი ძირითადი მამოძრავებელია. ერთი არის გლობალურად, როგორც ქვეყნის უსაფრთხოების კუთხით გაძლიერება, ინვესტიციების მოზიდვა, უფრო ღია გამჭვირვალე ბაზრის ჩამოყალიბება და ეს არის უფრო გლობალური, მაგრამ ასევე ყოველთვის კეთდება აქცენტება მეორე უმნიშვნელოვანესი ფაქტორი არის ერთი აბონენტი, რომელიც იღებს გარკვეულ ენერგიას, ეს არა მხოლოდ დენის კუთხით, არამედ გაზი, ნავთობი და ნებისმიერ ენერგიის წყაროს, როდესაც იღებს აბონენტი, ესე ვთქვათ,
ამ შემთხვევაში ის ცვლილებები, ის კანონები, რომლებიც მიიღება შემდეგი 4 წლის განმავლობაში, იქნება მიმართული იქითკენ, რომ მათ გააჩნდეთ უფრო მეტი უფლებები, უფრო მეტი საშუალება, რომ მათ იმ შემთხვევაში თუ კი ვერ იღებენ სათანადო მომსახურებას, დაიცვან საკუთარი უფლებები, ასევე ის ინფრასტრუქტურული გაუმჯობესება, რომელიც მოხდება ენერგეტიკაში, საშუალებას მიცემს მათ, რომ უფრო უწყვეტად, უფრო ხარისხიანად მიიღონ ის მომსახურება და ყველა, სექტორი არის კანონმდებლობა და არის ინფრასტრუქტურა. ეს არის ყოველთვის ხშირად მოლოდინი იქმნება ხოლმე იმასთან დაკავშირებით, რომ მომხმარებელთა უფლებებზე როდესაც ვსაუბრობთ, რომ ეს ავტომატურად უნდა ნიშნავდეს, ესე ვთქვათ, ტარიფების არ გაზრდას ან პირიქით ტარიფების შემცირებას. ეხლა ეს მოლოდინი თავის დროზე ქართულმა ოცნებამაც გააჩინა, უნდა ვთქვათ, როდესაც ტარიფების შემცირების პირობით მოვიდა, ესე ვთქვათ, ხელისუფლებაში. თუმცა აი ჯორჯიამ Global Utilities ხელმძღვანელი არჩილ გაჩეჩილაძე ამბობდა და ვუსმენდი, რომ როდესაც ესე ვთქვათ, ახალი ენერგოპროექტები დაიწყება, ახალი ენერგოპროექტები სანამ ინვესტიცია დაბრუნდება, სადღაც 6-7 ცენტზე უნდა ვისაუბროთ, ანუ ღირებულების შესაბამისად თუ კი პროპორცია გაიზრდება, ავტომატურად გულისხმობს ეს იმას, რომ ტარიფებისკენ ზეწოლა იქნება, ესე ვთქვათ, ჩვენ შეგვიძლია ტარიფების თემას ცალკე გადაცემა საერთოდ დაუთმოთ, იმიტომ რომ ეს ძალიან ესეთი თემა არის, სიღრმისეული, მაგრამ მე ვიტყვი ორ ნაწილად გავყოფდი ამ შემთხვევაში თქვენ შეკითხვას, რაც ძალიან კარგი შეკითხვა იყო. პირველი, რაც შეეხება პირობებს, გაცემულს და ასევე მოლოდინებს. აი, სრული პასუხისმგებლობით გეუბნებით, ჩვენ 5 წლის წინ, როცა ჩვენ კაბინეტებში, ოფისებში დავიკავეთ ჩვენი ადგილები და შევუდექით მუშაობას, უამრავ ადამიანთან, უამრავ ექსპერტთან, უამრავ ინვესტორთან და შედეგის სახეზე 100 ხელმოწერილი მემორანდუმი ნიშნავს, რომ ამ 100-ის მემორანდუმის უკან დგანან ათასობით სხვადასხვა ინვესტორები. ისინი ყველანი კონკრეტული ექსპლუატაციაში შესული პროექტების ნუსხა გამოვითხოვეთ 20 პროექტი, რომელიც არის შესული ექსპლუატაციაში, აქედან 8 პროექტი, რომელიც იყო წინა ხელისუფლების დროს დაწყებული, 12 პროექტი, რომელიც ამ პერიოდში დაიწყო და შევიდა ექსპლუატაციაში. მე გულისხმობ 100 მემორანდუმია ზოგადად ხელმოწერილი ჩვენი პირობებში მე ამაზე არ ვსაუბრობ ხა ამაზე შეგვიძლია ცალკე ვისაუბროთ უბრალოდ გეუბნებით რომ ყველა ამ ადამიანს აი ყველა ამ ინვესტორს ყველა ამ კომპანიას ქონდა თავისი ხედვა როგორ იქნებოდა 4 წლის მერე ჩვენს ირგვლივ სამყარო გეოპოლიტიკურად ეკონომიკურად და მინდა გითხრათ რომ არც ერთმა ვერ გამოიცნო როგორ იქნებოდა 4 წლის შემდეგ სამყარო აი სრულიად სხვა სამყარო ვერავინ წარმოიდგენდა ყირიმის ამბებს თურქეთი რუსეთის ამბებს შიგნით ლარის ლირას კურსები და ასე შემდეგ უამრავი ფაქტორი ეკონომიკა თურქეთის რომელიც წარმოუდგენელი იყო ესეთი დაუშვათ შეფერხებები იქნებოდა ამ ეკონომიკაში ანუ მე იმის თქმა მინდა რომ ტარიფი საბოლოო ჯამში არის პროდუქტი იმისა თუ როგორია დღევანდელი მდგომარეობა შენს ირგვლივ ასევე და ასევე შენს შიგნით შენს ქვეყანაში რეალურად ეს დაპირება არა მე სხვა რამეს ვიძახი რომ რა თქმა უნდა დაპირება იყო ის რომ ტარიფები იქნება ყოველთვის სამართლიანი მე ამის დაპირებას მე ესე ვიტყოდი რომ არის ის რომ ტარიფები იქნება სამართლიანი ისინი ყოველთვის იქნებიან გამომხატველი იმ რეალობის, რაც ჩვენს ირგვლივ არის. და ტარიფზე მოქმედებს არა მარტო შიდა ფაქტორები, ასევე გარე ფაქტორები. ეს რაც შეეხება ზოგადად დაპირებას. ეხლა რაც შეეხება თვითონ ტარიფს, ხო? ტარიფი თვითონ აბონენტის უფლება არ არის რომ მას აბონენტის უფლება არის ის რომ მან მიიღოს ხარისხიანი უწყვეტი მომსახურება და მიიღოს ის ტარიფი რომელიც არის სამართლიანი და დადგენილი სამართლიანი პირობიდან გამომდინარე სადაც არ არის ზემოგებები დაუშვათ იგივე სადისტრიბუციო კომპანიების ან გენერაციის კომპანიების ან ტრანზიტის კომპანიების თუ ეს ყველაფერი კომპონენტი ერთობლიობაში სრულდება, მაშინ აბონენტი მისი უფლებები დაცულია. ტარიფი მაღალი იქნება თუ დაბალი, ეს იმდენად დამოკიდებულია სხვადასხვა ფაქტორებზე, რომ ამისი წინასწარ, ვთქვათ, განსაზღვრა ძალიან რთულია. თუმცა ჩვენი ძალისხმევა ახლა რაშია? ანუ ჩვენ რატო გვინდა ჩვენი საკუთარი გენერაციის წყაროები? გარდა იმისა, რომ ჩვენ მარტივად უბრალოდ ჩვენი საკუთარი ელექტროენერგია გქონდეს, რომელიც ჩაანაცვლებს იგივე გაზს, იგივე ნავთობს მომავალში, ხო? იგივე და იქნება ჩვენი საკუთარი ჩვენგან ნაწარმოები ენერგია, ასევე ის ფასები, რომლებიც დღესდღეობით გააჩნიათ, ახალ რაც ბრძანა ბატონ მარჩიმა, ეს არის აი ამ კონკრეტული გენერაციის ობიექტების ფასები. 6 ცენტამდე მერყეობს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ისინი პირდაპირ ტრანსფორმირდებიან, თქვათ, სამომხმარებლო ტარიფებში. ისინი მათში ერევა ძველი ჰესების ტარიფები, სხვადასხვა გენერაციის მოსადგურების ტარიფები, ხდება გასაშუალოება. შესაბამისად, ესე ცალსახად ვერ ვთქვი, მაგრამ გააჩინოთ რომ არა, მე ვიტყვი ესეთ რამეს, რომ ჩვენ
იმპორტი და ყველაფერი მიმართულია ასევე იქითკენ, რომ ჩვენ ჩავანაცვლოთ იმპორტირებული ელექტროენერგია. დღეს იმპორტირებული ელექტროენერგია ჩვენ ვიჯდება 5.5 ცენტის საშუალოდ ნებისმიერი ჩვენი მეზობელი ქვეყნისგან, რომ იყოს აი 5.5 ცენტის ფარგლებში მერყეობს. ხვალ რა იქნება ეს არავინ არ იცის. ამიტომ იმისთვის რომ პირველი ჩვენ გქონდეს ჩვენი საკუთარი ენერგია ვაშენებთ ჩვენი გენერაციის წყაროებს და მეორე რომ იყოს სტაბილური და ვიცოდე რომ მე აი 10 წლის განმავლობაში აი ამ კონკრეტული ჰესიდან მე მეცოდინება რომ 6 ცენტი მექნება მუდმივად თქვა მე არ ვიცი ამ შემთხვევაში დიახ, პროექტებზეც ბოდიში რომ გაწყვეტინებთ, მაგრამ ბევრი კითხვა. არის, მოდი მაშინ მე პირდაპირ თქვენად ვზანეთ იმას გაგცეთ პასუხი რაღაცნაირად ცოტა აი ეს დაწყებული. ჩვენ ჯერ ესეთი პირველი ამას ვიტყვი რომ არასოდეს ჩვენ პირველი ყველაზე დიდი გაწყვეტილება ჩემი აზრით რაც იყო ბატონი კახის და ჩვენი სამინისტროსი რომ ჩვენ არ დაგვიწყვია დაყოფა პროექტების ძველი, ახალი იმისი. ჩვენ დავდეთ მემორანდუმი და აი ეს იცის თელმა სექტორმა. რაც შეეხება თუ გნებავთ დაწყებული და არ დაწყებული, მარტო ხელმოწერილი პროექტი ეს არ ნიშნავს არაფერს. რეალობა თუ გნებავთ იყო ის, რომ მხოლოდ და მხოლოდ 3 თუ 4 პროექტი რეალურად მართლა შეიძლება ითქვას, რომ იმ მომენტისთვის კიდევ რაღაცნაირად სუნთქავდნენ და მიმდინარეობდა მათი მშენებლობა. თუმცა მოგვიანებით რამოდენიმე მათგანს კიდევ იქ ნაღმები იყო ჩადებული, რომელიც შეიქმნა. თქვენ რომ ეს თემა არ წარმოგეწიათ, მე ამას ჩვენ არა ვართ ის არ არის ჩვენი სტილი რაღაცა თქვა. პირიქით ჩვენ ვიძახით რომ ყველა ის შედეგები რაც დაიდო, ეს არის არა მხოლოდ ჩვენი დამსახურება, არამედ ზოგადად ბოლო 15 წლიანი პერიოდის დამსახურება 15-20 წლიანი სწორი გადადგმული ნაბიჯების დამსახურება, თუმცა ამაში არა ეს ამას ბატონი კახიც იძახის, იმიტომ ეს არ შეიძლება ეს ჩვენ გვერდზე მუშაობენ კოლეგები, რომლებიც 10-15 წელია მუშაობენ. მაგრამ ეს მარტო სამინისტრო კი არა, ეს იყო USAID-ის უდიდესი ძალისხმევა, რომ ჩადომათ რეფორმებში, რომელიც საქართველოში გატარდა და ამჟამად. ამიტომ ესე ჩვენ არ ვყოფთ ამას. მე უბრალოდ ვიძახი, რომ ჩვენი და სიამაყით ვიძახით და ამიტომ ვიძახით ჩვენ რომ 18 ჰესი რომელიც აშენდა, დამერწმუნეთ რომ ჩვენი ასე ვთქვათ სიცხლი, ოფლი, ყველანაირი ხარდაჭერა მიიღო ყველამ. განურჩევლად იმისას თუ ჩვენ მესმის ენერგოუსაფრთხოება და ენერგოდამოუკიდებლობა ყველაზე ასე ვთქვათ ხშირად ისმის ეს ორი სიტყვა. ახლა აქ როდესაც ენერგოუსაფრთხოებაზე და ენერგოდამოუკიდებლობაზე საუბრობთ, ყოველთვის ვსვამთ ხოლმე ამ კითხვას გაზპრომის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით და გაზპრომის როლთან ზოგადად საქართველოს, ასე ვთქვათ, საბოლოო ჯამში თქვენი შეფასება ახლა უკვე როგორც მინისტრის, რა არის, ანუ მოგებულები დავრჩით ამ ახალი ხელშეკრულებით, თუ წაგებულები ვართ ამ ახალი ხელშეკრულებით? პირველ რიგში ვიტყვი, რომ ენერგოდამოუკიდებლობა ესეთი მცნება არ არსებობს, თუ სადღაც წყნარი ოკეანის ამოვნო კუნძულზე არ აქვს საუბარი, არ არსებობს ამ გლობალურ ქვეყანაში ენერგოდამოუკიდებელი ქვეყანა, იმიტომ რომ იმდენად დიდია მოთხოვნა, ზოგადად როგორც ელექტროენერგიაზე, ასევე სხვადასხვა ენერგიის წყაროებზე, რომ ძირითადი აქცენტი კეთდება ენერგოუსაფრთხოებაზე. ანუ რაც უფრო მეტი და აქ არის მარტივი, აი ისე ვიმეორებ 4 წლის წინ რომ ვერც ერთმა ვერ გათვალა თუ რა იქნება 4 წლის მერე, დღეს უკვე როცა მოდიან და მე მიყვებიან როგორ იქნება 4 წლის მერე სამყარო, მე უკვე აღარ მჯერა არავის და მე ვცდილობ რომ მაქსიმალურად ვიყო მობილიზებული როგორც სამინისტრო, როგორც ქვეყანა იმისთვის რომ ნებისმიერი გამოწვევა, რომელიც ჩვენ შეიძლება შეხვდეს 4, 5, 10 და 15 წლის მერე, თუნდაც და ხა ამის იქით ჩვენ უკვე მაინც 15 წლიანი ციკლი არის 20 წლიანი, სადაც ჩვენ ვიხედებით და შეგვიძლია რაღაცა ჩვენი ნაბიჯები განსაზღვრო და არა ის თუ რა იქნება, იმიტომ რომ შეუძლებელია. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რომ ჩვენ ვისწავლოთ ორი რამ, რომ სამი უბრალოდ რომ პირველი აუცილებლად უნდა გქონდეს ჩვენი საკუთარი გენერაციის წყაროები, მეორე ინფრასტრუქტურულად უნდა ვიყოთ დაკავშირებული რაც შეიძლება მეტი ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან, იმიტომ რომ მე არ მინახია ხაზებით და ესე ვთქვათ, აი ეს ანუ მაქსიმალურად იმისთვის, რომ როგორიც არ უნდა იყოს სამყარო, შემდეგი 5-10 წლის განმავლობაში ჩვენ ვიყოთ მაქსიმალურად მოქნილები იმისთვის, რომ გავცეთ, შემოვიტანოთ ტრანზიტი, გავიტანოთ ტრანზიტი, გავყიდოთ, ვიყიდოთ, ეს არავინ არ იცის, როგორი იქნება კონიუნქტურა, როგორი იქნება გარემო ჩვენს რეგლიო და მესამე აუცილებლად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი სატრანზიტო პოტენციალი მუდმივად, აი დღე და ღამე უნდა პოზიციონირება უნდა გავაკეთოთ ჩვენ გაზპრომი როგორც ჭირდება. გაზპრომზე გადავა, კი ბატონო. უნდა წარმოადგინოთ ჩვენი თავი როგორც სანდო პარტნიორმა და უნდა კიდევ უფრო მეტი და მეტი, ასე ვთქვათ, წყაროების მოძიებაზე ვიფიქროთ, რომ რაც შეიძლება მეტმა ენერგორესურსებმა გაიაროს ჩვენ ქვეყანაზე. რაც შეეხება გაზპრომს. მე არ მსურს ახლა გუშინაც ვკითხეს და მე არ მსურს ამის სიღრმეებში წასვლა ამ კონტრაქტის, უბრალოდ მარტივად ვიტყვი იმას, რაც ზოგადად ჩემი აზრით მე უფრო შევეცდები რომ მარტივად ავხსნა ეს მდგომარეობა, იმიტომ რომ არასწორი მესიჯებით ხდებოდა და ხდება ზოგადად მანიპულირება ალბათ საზოგადოებრივ აზრს. ის რომ პირობები გაუარეს და
დიახ. პირობები უარესდება არსებულ კონტრაქტში ზოგადად და ამაზე შეგიძლია თქვა რომ თქო თუ კი შენ ქონდა კონტრაქტი, ქონდა რაღაცა თქვა ბერკეტები იმისა რომ თქვა გეთქვა რომ აი მე მაქვს კონტრაქტი და რატომ მიუარესე პირობებს, მე არ დამერღვევი არანაირი პირობები შენთან. ამ შემთხვევაში და თუ კი მე დავთმე და მან ეს თქვა ყოველნაირი მიზეზების გარეშე მოითხოვა ჩემგან რომ აი ან არ ვიცი თქვენ ამბობთ რომ ახალი კონტრაქტი რადგან დაიდო, ამიტომ კონტრაქტი არა ვერ ვიტყვით გაუარესებას. მე ვიტყვი ასე დამთავრდა კონტრაქტი ერთი კონტრაქტი დამთავრდა, რომელზეც ჩვენ თვლით, რომ ქონდა ძალიან დაუშვა და ჩვენ ქონდა ეს ბარტერი, რომელიც სოფლიოში აღარ არსებობს უკვე და ეს გაზით გადახდა, ალბათ არ ვიცი, ქვეყანასაც კი აღარ არსებობს, სადაც მთელი ცივილიზებული სოფლიო არის გადასული იმ წესზე, რომელთაც ჩვენ დღეს ვიღებთ გაზს ამ შემთხვევაში ჩვენი ტრანზიტი. ეხლა მაგრამ დაუშვათ რომ ეს იყო ძალიან მაგარი პირობები ჩვენთვის. აი ძალიან ყველაზე მომგებია, აი დაუშვათ. გადავედით ეხლა დამთავრდა ეს კონტრაქტი. თქვენ ხართ მე და თქვენ ვართ პარტნიორები და ნუ დავანებოთ ეხლა ამას თავი რომ ვინ ტერია თუ მოყვარია ყოველ შემთხვევაში პარტნიორია ხო? არა, ამ შემთხვევაში როცა შენ გინდა მისგან რომ მიიღო გაზი და მას უნდა რომ გაატაროს ტრანზიტი, რომ ეხლა ტერმოყვარეობ ჯერ უნდა დავждეთ და კომერციულად მოვილაპარაკოთ, ხო ეს? აი კომერციულ ნაწილზე რა შეიძლება ამ შემთხვევაში ჩვენ გვახსოვს ხალბატონი მარიამ ვალიშვილის ამბავი რომელმაც თქვა რომ იმათ პროცენტზე ნაკლები მაინც გამოდიოდა. არა მე ცოტა მივალ მაგამდეც უბრალოდ აი მე გეკითხებით რომ ჩვენ ვართ პარტნიორები ხო? ამ შემთხვევაში დავარქოთ რომ ვართ პარტნიორები, ანუ როგორც არ უნდა გინდა გვეზიზღებოდეს ერთმანეთი, გინდა ვერ ვიტანდეთ თუ გვიყვარდეს, ამ შემთხვევაში ჩვენ როცა ვაწყებთ რაღაცა კონტრაქტს და ვიწყებთ მოლაპარაკებას, ვართ პარტნიორები, ამას ვერ გავიქცევით ვერავინ, ხო? ამ შემთხვევაში თუ ფიქრობთ, რომ მე მქონდა რაღაც ძალიან მაგარი პირობები, რა ბერკეტები გამაჩნია მე როგორც თქვენ პარტნიორს, რომ ისევ ეს ბერკეტები გადმოვიტანო ახალ კონტრაქტში. ან უნდა შეგაშინოთ, ან ძალიან მაგრა უნდა გეხვეწოთ, ან რაღაცა უნდა დაგითმოთ, ხო? იმის სხვა რაღაცა, იმის თანაცოდ რომ გადმოვიტანო ეს პირობები, რომელზეც მე ვფიქრობ, რომ აი ძალიან მაგარი პირობებია ჩემთვის. არც ერთი ამ შემთხვევაში ბერკეტები ასეთი ჩვენ აი ამ კონკრეტულ მოლაპარაკებებში როგორ შევაშინებდით, ხვეწნა ნუ ეხა ეს პირობითად ვიძახი. ალტერნატივებთან დაკავშირებით ბატონო ილიანტა რომ იყო საუბარი ირანი, თურქმენეთი, ანუ აი ეს ალტერნატიული გზები, რომლებიც შეგეძლოთ რუსული გაზი, იმიტომ დავდეთ ეს კონტრაქტი, რომ შესაძლოა მიუხედავად იმისა, რომ პირდებიან, რომ სრულად იქნება დაკმაყოფილებული აზერბაიჯანის მხრიდან, რაც მივესალმებით და ეს ძალიან კარგი და დიდ მადლობას ვუხდით მათ და ამ კონსორციუმს და ყველას, ვინც ამას ჩვენ გვპირდება და ამის კონტრაქტებიც გვაქვს, მაგრამ სხვადასხვა ავარიების გამო, რომელიც ასევე შეუძლებელია რომ გავთვალოთ კლიმატური პირობების გამო სწრაფი ზრდის და იმიტომ ჩვენ არ გაგვაჩნია გასაცავი და ასე შემდეგ ჩვენ შესაძლოა რომ დაგვჭირდეს რუსული გაზი. პირველი ამოსავალი წერტილი ამ კონტრაქტისა, რომელიც დაიდო, იყო ის, რომ თუ დამჭირდება მე რუსული გაზი, რომ კონდეს იმის საშუალება, რომ თქვენ არ ჩაგაქროთ როგორც აბონენტი, არ გავთიშოთ თბოსადგურები და არ ჩაგაქროთ დენი არ ჩაგაქროთ როგორც აბონენტს, არამედ ნუ გავიგე რომ ეხლა შეიძლება არ გვსიამოვნეს, მაგრამ მივიღოთ რუსული გაზი ამ შემთხვევაში. ეს არის ამოსავალი წერტილი ამ კონტრაქტის. თუმცა კომერციულად მაინც კომერციულ თემებზე მე ხა არ ჩავმორდო, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ შეგვიძლია ეს შევადაროთ სხვა პრაქტიკას, დაუშვათ სხვა ქვეყნების პრაქტიკას და მე მოგიწოდებ, თქვათ იგივე ევროპაში ნახოთ, ჩვენ უფრო უარესი მივიღეთ თუ უკეთესი მივიღეთ. მე ვთვლი რომ ის რაც მივიღეთ არის აბსოლუტურად იმ სტანდარტებიდან შესაბამისობაში, როგორც ზოგადად ცივილური მსოფლიო ერთმანეთში თანამშრომლობს. მაგრამ გარდა ამისა, აი ეს საკითხები ხო თვითონ აი მინდა კიდევ ერთ რამეს გავუსვა ხაზი, რომ ეს არის ორწლიანი კონტრაქტი. 2 წლის მერე ჩვენ უკვე ისევ დავждებით მოლაპარაკების მაგიდასთან გასპრომთან. 2 წლის მერე ჩვენ გვექნება დამატებითი მოცულობები შახდენიზიდან, იმიტომ რომ შენდება შახდენიზი და გვექნება გასაცავი. ხელში გქონდეთ ის უკვე ჩვენ გვექნება ის ბერკეტები. გასაცავი. დიახ, კლევა დასრულებულია 2 წელს ჩვენ. რა თქმა უნდა, ეს უკვე ჩვენ წარმოგვაჩენს ისეთ დამატებითი გაზი, გასაცავი, რომელიც გვექნება, ეს იქნება ბერკეტი მარტივად გეტყვით. დღეს როცა მე მეშინია რომ შეიძლება პიკებში ვერ მივიღო გაზი და ჩამიქრეს, ამ შემთხვევაში მექნება გასაცავი. ანუ ეს შიში მომხსნება. თუ მექნება დამატებითი გაზი და დავფიქრდები და ეს მოცულობა მეყოფა იმისთვის რომ თქვათ აღარ წავიდე რუსეთი კი არავისგან აღარ ვიყიდი მაშინ ხო მაგრამ როგორც ოფციას როგორც შესაძლებლობას მე ყოველთვის ვეცდები რომ დავიტოვო ის ონკანი რომელიც იმის უკან გაზი რომელიც დგას
მე მქონდეს ამის ოფცია, მე გამოვიყენებ თუ არ გამოვიყენებ, ეს უკვე რა თქმა უნდა ჩემი საქმე იქნება. კარგი. ცოტა დრო გრჩება, ამიტომ ცოტა ბლიც ინტერვიუს რეჟიმში მინდა რომ წაგიყვანოთ. ინტერაუს და ყაზტრანსგაზის თემები. რა ხდება აქ მოლაპარაკებები თუ მიმდინარეობს და რეალურად როგორი არის თქვენი მოლოდინები? ინტერაუს და ყაზტრანსგაზის თემებზე გეტყვით რომ ზოგადად როცა დავა არის, იმიტომ დავა რომ ნიშნავს რომ მხარეები ვერ თანხმდებიან გარკვეულ მათ მოლოდინებს და მათ მოთხოვნებზე. იგივე ხდება აბსოლუტურად ინტერაუსთანაც და ყაზტრანსგაზთანაც. ჩვენ არის გარკვეული სადავო საკითხები, მათ აქვთ მოლოდინები და მათ აქვთ შინაგანი წმენა რომ ეკუთვნით გარკვეული, ასე ვთქვათ, რაღაც ეკუთვნით რაღაცა სარგებელი ამ ყველაფრიდან, რაც იყო ბოლო წლების განმავლობაში და ისინი მართლები არიან, ჩვენ გვაქვს ჩვენი შინაგანი წმენა და ჩვენი, ასე ვთქვათ, ხედვა, რომ იმ ყველაფრიდან რაც ისინი ითხოვენ, ეს არ ეკუთვნით რაღაცა ნაწილის. დავა იქნება. დავა უკვე არის, არბიტრაჟია წასული, მაგრამ მეორეს მხრივ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ინტერაუს და ყაზტრანსგაზის არიან ჩვენი დიდი ხნის პარტნიორები და ვფიქრობთ, რომ ძველოდიანი პარტნიორები იქნებიან. მუდმივად დღესაც კი ჩვენ ვართ იმ რეჟიმში, რომ რამენაირად არ წავიდეს ეს ყველაფერი არბიტრაჟში, მიუხედავად იმისა, რომ ეს სრულიად ცივილური ფორმა და ეს არის რაღაცა ის მომენტი, რომ თავზე ნაცარი დავიყარო და ეს რომ არაფერი ჩვეულებრივი დავა იქნება, სადაც გამოჩნდება არბიტრაჟი, ზოგადად არბიტრაჟი ცდილობს, რომ სამართლიანად ეს არის ვინმეს დასჯა. დაუშვათ ეს არის ვინმე დანაშაული კი არ ჩაიდინა ამ შემთხვევაში და სასამართლოში. მაგრამ რა მოხდება თუ გამოჩნდება, რომ ინტერაუ და ყაზტრანსგაზია მართალი, ანუ ესეც ხომ და ნახეთ როგორ არის, ანუ ეს არ არის არბიტრაჟი და სასამართლოს შორის, სასამართლო არჩევს თქვენ მართლს დამნაშავეს და ამ შემთხვევაში არის ხო მორიგებაც არის, ასევე არის დაუშვათ გონიურულობის კუთხიდან გამოვა ეს არბიტრაჟი, რომელიც არის საერთაშორისო არბიტრაჟი და ვენდობით და თუკი ჩვენს დავწმუნდით რომ რაღაცა მათ ეკუთვნით, ჩვენ არ გვინდა მათი რაიმე რომ მივითვის. ხუდონზეც მინდა რომ ვკითხოთ, აქ რა ხდება და შეიძლება თუ არა რომ საბოლოო ჯამში მივიღოთ რომ ესე ვთქვათ თანხა გადავუხადოთ ინვესტორს და შემდგომ სახელმწიფომ დაიწყოს ამ პროექტის განხორციელება. შეიძლება რომ საბოლოო ჯამში ეს მივიღოთ. თქვენ ემხრობით ამ სცენარს ესე ვთქვათ. იცით, მე არ ვიქნებოდი წინააღმდეგი ამ სცენარს. და თქვენ რომ მინისტრი ყოფილიყავთ იმ პერიოდში მოთხოვდით კომპანიას რომ ის ოფშორიდან გამოსულიყო. მიიღებდით ამ გადაწყვეტილებას. ჩვენ ეს ერთობლივ გუნდური გადაწყვეტილება იყო და ოფშორიდან გამოსვლა იყო ჩვენი ერთ-ერთი მოთხოვნა. ეს არაფერი უბრალოდ ეს იყო გაკეთებული იმისთვის რომ თვითონ ოფშორიც ასევე ოფშორი არ არის რაიმე თქვათ დანაშაული ან მაინდამაინც თავიდანვე აპრიორში გამოვიდა ამ შემთხვევაში. არა, გამოვიდა, იმიტომ რომ არის კომერციული მიზნები, ზოგჯერ არის კომპანია აწყობს იყოს ოფშორში და ეს ყოველთვის არ იქნება, არ ხდება ხოლმე მაინდამაინც, იმიტომ რომ წილები იყოს დამალული, მაგრამ იმისთვის რომ ეს იყო დიდი პროექტი, ჩვენ საზოგადოებისთვის და მოთხოვნიდან გამომდინარე თხოვეთ, კი არ მოუთხოვეთ, თხოვეთ რომ გამოსულიყო და არაფერი გამოვიდნენ ჩვეულებრივად და გამოჩნდა რომ არაფერი. და ბოლოს, ანუ ქარის ენერგიაზეც მინდა რომ გკითხოთ, ქართან დაკავშირებით რატომ უნდა იყოს დაინტერესებული ინვესტორი რომ იყიდოს აქციები, ესე რომ ვთქვათ, იმ პირობებში, რა პირობებშიც ახლა დღეს ჩვენ ვართ ბირჟის მდგომარეობას თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ კაპიტალის ბაზრების განვითარებასთან დაკავშირებით, ანუ ახლა ვიწყებთ მუშაობას და ასე შემდეგ. პირველ რიგში გეტყვით, რომ უდიდესი ინტერესი არის ზუსტად იმ ფორმით, რა ფორმითაც დღეს არსებობს ქარის სადგური, თავისი გარანტირებული შესყიდვებით, თავისი კოეფიციენტებით, თავისი მარგი ქმედების კოეფიციენტებით და გამომუშავებით. უდიდესი ინტერესი არის ინვესტორებთან და ამიტომაც იყო გადაწყვეტილება, პირველი გადაწყვეტილება, რომ გაგვეყიდა ეს პრივატიზაცია მოგვეხდინა ამ პროექტს. თუმცა შემდგომში პრემიერ-მინისტრთან კონსულტაციების შედეგად და მისი დავალებით გადაწყდა რომ ეხლა მუშაობთ იმისთვის რომ გამოვიდეს ეს როგორც სააქციო საზოგადოება და თითოეულ მოქალაქეს ჰქონდეს საშუალება რომ დააბანდოს თავისი შეიძლება მცირე თანხით, შეიძლება რამოდენიმე აქცია, შეიძლება უფრო მეტი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პირველი პრეცედენტი შეიქმნება საქართველოში, როცა სახელმწიფომ შექმნა რაღაცა კომპანია და საბოლოო ჯამში იმის მაგალითად რომ მოსახლემ ან სახლში ან ბანკში ინახოს ფული, რომელიც რა თქმა უნდა ეს არის, ასე ვთქვათ, დაძინებული, ასე დავარქვათ, ფული, რომელიც ეკონომიკას არავითარებს, აი პირველად დააბანდოს რაღაცა ეკონომიკურ აქტივებში, რომლებიც მუდმივად ექნება მას მფლობელობაში, საკუთრებაში, იმ ნაწილში, რაც მას აიღოს. ეს არის ჩემი აზრით, აი სერიოზული, ასე ვთქვათ, გარღვევა თვითონ ჩვენს მენტალურ, ასე ვთქვათ, ნაწილშიც, იმიტომ რომ როცა მოსახლეობა დაინახავს და მთავრობა რომ ესეთი თანამშრომლობა
ზოგადად სარგებლიანია. შეიძლება მომხმარებელს გადაიქცა ინვესტორად. ეს ბიძგს მიცემს კიდევ ახალ პროექტს, ანუ მთავრობა უფრო დაინტერესებული იქნება, რომ რადგან მსხვილი პროექტი ვახსენეთ, რომელიც შეჩერებულია, ახლა მეორე მსხვილი პროექტიც მინდა რომ ვახსენოთ, რომელიც მიმდინარეობს, ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას ვუთმობთ ამ პროექტს, ნენსკრას პროექტს გულისხმობ. აქ რა ხდება? აქ არ შეიმჩნევა ის პრობლემები, რაც დავუშვათ იგივე ხუდონთან იყო, მიმდინარეობს სამუშაოები, მოლოდინები რა გაქვთ ამ პროექტთან დაკავშირებით და ზოგადად მის მნიშვნელობას როგორ აფასებთ და ამით დავასრულოთ როგორც რაღაც განვითარების ხაზი დავტოვოთ, ესე ვთქვათ, ჩვენ საუბრის ბოლოს. ნენსკრა არის რა თქმა უნდა უმნიშვნელოვანესი პროექტი ჩვენი ენერგეტიკისთვის. ნენსკრაზე მიმდინარეობს სამუშაოები, იყო რა გარკვეული ცვლილებები თავდაპირველ დიზაინთან, თავდაპირველ ტექნიკური კვლევები კიდევ გადაზუსტდა, იმიტომ რომ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად იყოს ყველა ფაქტორი გათვალისწინებული იმისთვის რომ ეს ჰესი იყოს როგორც ყველა ძალიან ეფექტური, ასევე ძალიან უსაფრთხო ნებისმიერი კუთხით. ამიტომ კომპანია შტუკია ჩართული ანუ ამ კუთხით და ინვესტორებიც ხო, წარმოიდგინეთ ახლა როდესაც დაბანდება ხდება 400-500 მილიონი დოლარის და ეს არის ნაწილი ბანკების და ნაწილი კერძო ინვესტორების, ალბათ წარმოგიდგენიათ ჩვენ ახლა გასაგებია რომ სხვა კუთხიდან უყურებთ როგორც ვთქვათ საფრთხეებს, მაგრამ ისინი როგორც ინვესტორები და მათთვის ეს არის ინვესტიცია, რომელსაც რა თქმა უნდა ისინი 100-ჯერ გაზომავენ, ვიდრე გაჭრიან, ასე ვთქვათ და აუცილებლად ეს ყველანაირი შესწავლა, ყველანაირი საერთაშორისო ორგანიზაციები ჩართული იქნებიან ამ პროექტში. პროექტი უმნიშვნელოვანესია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახით, ცალკე ერთი პროექტი, თუნდაც ასეთი მასშტაბის, რა თქმა უნდა, ვერ შექმნის იმ ენერგოუსაფრთხოებას, რასაც ჩვენ მივიღწვით. ეს არის ყველაფრის ერთობლიობა, ენერგოეფექტურობა. ძალიან მნიშვნელოვანი, მე აღარ მახსოვს ვახსენეთ ახლა დღეს ენერგოეფექტურობა, იმიტომ რომ კანონზე ვსაუბრობ და მე ენერგოეფექტურობა იქნება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, ვახტი ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე. ვისაუბრეთ და ენერგოეფექტურობა, ახალი გენერაციის წყაროები, ახალი ინფრასტრუქტურული პროექტები, ახალი კანონმდებლობა ევროპისკენ, სინქრონიზაცია, ვაჭრობა ჩვენს მეზობელ ქვეყნებთან. აი ეს იქნება ის ყველაფერი ერთობლიობაში, რაც სატრანზიტო პოტენციალის გაზრდა და ეს ჩვენ აქ ვართ, გავაშუქებთ ყველაფერს და ასევე თქვენგან პირობა დავიტოვე, რომ ტარიფებზე გავაკეთოთ გადაცემა. მე ვთქვი რომ კარგი მე არ ვთქვი ამას შეიძლება შესაძლებელია დაეთქვათ პირობად მიიღე ძალიან დიდი მადლობა ბატონო ილია რა თქმა უნდა წარმატებებს გისურვებ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ თქვენ პირველი ეთერი შედგა სწორედ ამაზე მადლობა ეს იყო ილია ელოშვილი ენერგეტიკის მინისტრი ანალიტიკის მაყურებლისთვის ჩვენ კი განვაგრძობთ გამოშვებას და ინვესტიციების თემას განვავრცობთ პირდაპირ ეთერში აწარმოეს საქართველოში ინვესტიცია ასე ქვია სააგენტოს აწარმოეს საქართველოში ერთ-ერთ მიმართულებას რომელმაც ქვეყანაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები უნდა მოიზიდოს სააგენტო ეროვნული საინვესტიციო სააგენტოს სამართალმემკვიდრეა ეროვნული საინვესტიციო სააგენტო გაუქმდა ამ გადაწყვეტილებას კი საფუძვლად ადმინისტრაციული ხარჯების შემცირების მოტივი დაედო რამდენად ამართლებს ამ მოტივს აწარმოეს საქართველოში და რა ახალი პრიორიტეტები და მიზნები აქვს რებრენდირებულ სააგენტოს თელარა გელანტია უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში თელარა გამარჯობა გისმენთ ელენე პირველ რიგში მაყურებელს შევახსენოთ რომ სააგენტო აწარმოეს საქართველოში შეიქმნა მეწარმეობის განვითარების სააგენტოს ბაზაზე და დაემატა უკვე გაუქმებული საქართველოს ეროვნული საინვესტიციო სააგენტოს ფუნქციები ანუ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვის ფუნქციაც შედეგად სააგენტოს აქვს სამი ძირითადი მიმართულება აწარმოეს საქართველოში ბიზნესი აწარმოეს საქართველოში ექსპორტი და აწარმოეს საქართველოში ინვესტიცია როგორც დასაწყისში ვთქვით 2017 წლის ბიუჯეტის პროექტში მთავრობამ საინვესტიციო სააგენტოს გაუქმების მიზეზად ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება დაასახელა ბიუჯეტის პროექტში სააგენტოს დაფინანსება 1,750,000 ლარი იყო. სააგენტოს ლიკვიდაცია ადმინისტრაციული ხარჯების ეფექტურად ხარჯვის მიმართულებით გადადგმული სერიოზული ნაბიჯია. აცხადებდა აპრილში ეკონომიკის მინისტრი გიორგი გახარია. ინვესტიციების მოზიდვის მიმართულებით საინვესტიციო სააგენტოს ფარგლებში მუშაობდა დაახლოებით 825 ადამიანი, ახლა იმუშავებს 7 ადამიანი. შესაბამისად, ფაქტია, ხო, როგორც რა თქმა უნდა, ახლა ეს იქნება მარტივი პატარა დეპარტამენტი და იქ იყო დიდი სააგენტო, თავის ხელმძღვანელი, თავის ინფრასტრუქტურით, ბუღალტერიით და ასე შემდეგ. ნუ ახლა ვფიქრობ, რომ აშკარაა ადმინისტრაციული ხარჯების ეფექტურად ხარჯვის მიმართულებით გადადგმული სერიოზული ნაბიჯი. ციფრები გინდა გითხრათ? ვერ გითხრათ.
ციფრები დღეს თუ რიცხვები დღეს უკვე ცნობილია თუ საინვესტიციო სააგენტოში 25 ადამიანი მუშაობდა რეალურად ახალ სააგენტოში 12 იმუშავებს, რასაც დაემატება 6 კომერციული ატაშეს პოზიცია საზღვარგარეთ თუ სად ამას ინტერვიუდან შევიტყობთ. რაც შეეხება საბიუჯეტო სახსრების დაზოგვას, აქ დიდი ეფექტი არ გვაქვს. საინვესტიციო სააგენტოს ბიუჯეტი 1,750,000 ლარი იყო, ახალი სააგენტოსი კი 1,9 მილიონი, ანუ განსხვავება 250,000 ლარია, თუმცა შეიძლება ეს თანხაც ახალ სააგენტოს დაემატოს. ჯამურად კი 3 ნაწილისგან, 3 მიმართულებისგან შემდგარ სააგენტოში ახლა 60-მდე თანამშრომელი მუშაობს, მაგრამ როგორც მარიანა მორგოშიამ გითხრა, ეს რიცხვი 82-მდე გაიზრდება ჯამური ბიუჯეტით 55 მილიონი ლარი. იმედი ვიქონიოთ, რომ ეფექტიანობაც გაიზრდება. ელენე? ეფექტიანობაზე უკვე 2017 წელს განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მიხედვით ვიმსჯელებთ. მადლობა თელარას, ჩვენ კი ვნახოთ ინტერვიუ მარიანა მორგოშიასთან. რაპირებთ მიმდინარე წლის განმავლობაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვას, რომელ ბაზრებზე მუშაობთ და რომ დაგვისახელოთ ასევე ის მსხვილი კომპანიები, ვისაც ემუშავებით. ინვესტიციების მიმართულებით ჩვენი სააგენტო იქნება დაკომპლექტებული 12 თანამშრომლით და ძირითადად 2 მიმართულებით იმუშავებენ. ერთი მიმართულება არის უცხოელებთან აქტიური კონტაქტი და ჩვენთვის სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებთან ინფორმაციის მიწოდება დროული ჩვენ საინვესტიციო გარემოს შესახებ, ანუ ეს არის front office-ის მიმართულება და ასევე პორტფოლიო მენეჯმენტი, უკვე აქ ჩამოსული ინვესტორები რეალურად იქნებიან გადანაწილებული სექტორების შესაბამისად ჩვენს პორტფოლიო მენეჯერებთან და ისინი ბოლომდე მიყვებიან ინვესტორებს, რომ განახორციელებინონ ინვესტიციები, დაეხმარონ სხვადასხვა ინფორმაციის მოძიებაში და ასევე გვაქვს aftercare-ის მიმართულებაც, რომლის ფარგლებშიც უკვე არსებულ ინვესტორებს დავეხმარებით რეინვესტიციის გაკეთებაში და ახალი ინვესტიციების განხორციელებაში. მსხვილი ინვესტორები, ვისაც ახლა ემუშავება, აწარმოეს საქართველოში ინვესტიცია. ჩვენ ბევრ ინვესტორთან ვმუშაობთ ამ მომენტში, ასევე უკვე განვახორციელებინეთ ინვესტიცია და დავეხმარეთ მაგალითად კომპანიას, რომელიც არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იმ თვალსაზრისით, რომ ეს მიმართულება არის ახალი მიმართულება, რაზეც ვაპირებთ, რომ აქცენტი გავაკეთოთ. მაგალითად კომპანია არვატო, რომელმაც აქ განახორციელა ფინანსური აუთსორსინგი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ BPO სექტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი და პოტენციალის მქონე საქართველოში ინვესტიციებზე ვისაუბროთ. რითაც ინტერესდებიან კომპანიები, უცხოური კომპანიები საქართველოში. ძირითადად რა სფეროს მიმართ გამოთქვამენ ინტერესს? წარმოების მიმართულებითაც არის საკმაოდ დიდი ინტერესი. ჰიდროელექტროსადგურებზე აღარ გავაკეთებ კონცენტრაციას და ტრადიციულ სექტორებზე, რომლებსაც ისედაც ვაფინანსებდით. ასევე მინდა გამოვყო ის მიმართულებები, რაზეც ვფიქრობთ, რომ ვიმუშაოთ და აქცენტი გავაკეთოთ. გარდა ბიზნეს პროცესების აუთსორსინგისა, ჩვენ ვფიქრობთ ფარმაცევტული მიმართულებით, გავაძლიეროთ ჩვენი კვლევების მიმართულება და შევისწავლოთ უკეთეს პოტენციალი. ასევე მნიშვნელოვანია სამედიცინო და სპა ტურიზმი, ამ მიმართულებითაც ვაპირებთ კონკრეტული ღონისძიებების გატარებას და research and development-ის ნაწილში გულისხმობთ, რომ ასე ვფიქრობთ, რომ შესაძლებელია კონკრეტული აქტივობების განხორციელება. თავი კონკურენტული უპირატესობა საქართველოში რა არის? რას უგნებით ინვესტორებს, რატომ უნდა ჩადონ ინვესტიციები საქართველოში? დაბალი გადასახადები და ასე შემდეგ ლიბერალური გარემო, ასე თქვათ, ძველი მესიჯებია. ახალი რა გვაქვს, რას ვთავაზობთ? იცით, რომ თავისუფალი სავაჭრო შეთანხმებები არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ მიმართულებით და ჩვენი რიცხვი ამ მიმართულებით იზრდება. იცით, რომ დავიწყეთ ინდოეთთანაც მოლაპარაკებები თავისუფალი ვაჭრობის შესახებ, რაც კიდევ დამატებით ძალიან დიდ ბაზართან წვდომაზე არის საუბარი და შესაძლებლობა კონკრეტული. ასევე ჩვენ იცით, რომ ჩვენი რეფორმების შედეგად ვართ ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე მისულები, როგორც ბიზნესის კეთების თვალსაზრისით, მაგრამ ამ მიმართულებით არ ვაკლებთ ძალისხმევას. ასევე კორუფციის თვალსაზრისით იცით, რომ ვართ ძალიან კარგ პოზიციაზე და ბიზნეს გარემო ზოგადად როგორც საგადასახადო კუთხით, ასევე საერთაშორისო სხვადასხვა რენკინგების თვალსაზრისით არის ძალიან კარგი და მიმზიდველი ინვესტორებისათვის. ბიზნესი ძალიან ბევრ კითხვას სვამდა 94 მუხთან დაკავშირებით. თქვენი აზრით ალბათ ყველაზე
ყველაზე მეტი შეხება თქვენ გიწევთ ინვესტორებთან. ალბათ ბიზნესმენებისთვის მნიშვნელოვანია სტაბილური ბიზნეს გარემო, მათ შორის საგადასახადო პოლიტიკა. რას ვეუბნებით მათ ამ კუთხით და თუ არის კითხვები? ალბათ არის. აღნიშნული მიმართულებით ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო არის ჩართული როგორც პოლიტიკის მიმართულებაზე და პასუხისმგებელი ჩვენ ვართ განმახორციელებლები, ჩვენ მაქსიმალურად ვუწყობთ ხელს ინვესტორებს, რომ მათ მიერ წამოყენებული საკითხები, იმიტომ რომ ჩვენ ერთგვარად მედიატორის როლსაც ვასრულებთ ამ თვალსაზრისით, ყველა ის მწვავე საკითხი, რომელიც ბიზნესს გააჩნია, უნდა მივიღოთ, დავამუშავოთ და შემდეგ ინფორმაცია მივაწოდოთ შესაბამის ორგანოებს და უწყებებს. ისე ხშირად სვამდნენ თქვენთან ამ თემაზე კითხვებს? ჩემთან პირადად არ დაუსვამთ მაგალითად აღნიშნულ საკითხზე. თუმცა ზოგადად ამაზე არაერთი მიმართულებით გაუჟღერებია თქმა უნდა. და მიწის თემაც ასევე ერთ-ერთი აქტუალური იყო ინვესტიციების სოფლის მეურნეობაში. მესმის რომ თქვენ არ ხართ, ვთქვათ, პოლიტიკის განმახორციელებელი უწყება ორგანიზაცია, მაგრამ როგორია თქვენი პოზიცია, უნდა გქონდეთ თუ არა უცხოელებს საქართველოში მიწის ფლობის უფლება და შესაბამისად ინვესტირების? ამაზე პრემიერმა საკმაოდ ბევრი განცხადებები გააკეთა და არ მგონია რომ რელევანტური იყოს ახლა ჩვენი განცხადება, იმიტომ რომ მე როგორც მარიანა მორგოშიას ცალკე ინდივიდს შეიძლება მქონდეს კონკრეტული მოსაზრება, მაგრამ აწარმოე საქართველოში არის ორგანიზაცია, რომელიც არის განმახორციელებელი ორგანიზაცია და არა პოლიტიკის განსაზღვრელი ორგანიზაცია. გასაგებია და კომერციული ატაშეების ინსტიტუტზეც რომ მოგიყვეთ, საბოლოოდ როდიდან ამოქმედდება ეს ინსტიტუტი, სად და რამდენი კომერციული ატაშე გვეყოლება და რითი გავზომავთ აი ამ ატაშეების მუშაობის ეფექტიანობას თუ არის უკვე განსაზღვრული? რა თქმა უნდა, არის განსაზღვრული კომერციული ატაშეები. ვფიქრობთ, რომ დასაწყისისთვის 6 ქვეყანაში გვეყოლება წარმოდგენილი. ეს არის ჩვენთვის სავაჭრო პარტნიორი ქვეყნები, სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ქვეყნები და ქვეყნები, სადაც გვაქვს ჩვენ თავისუფალი სავაჭრო შეთანხმებები. ამ კრიტერიუმებით იქნა არჩეული. 6 წარმომადგენელი გვეყოლება პირველ ეტაპზე, როგორც ვახსენე, და მათი ძირითადი ფუნქციები და მოვალეობები იქნება, როგორც მსხვილ შემსყიდველებთან კომუნიკაცია და კონტაქტი, ჩვენი საექსპორტო პოტენციალის გაცნობის თვალსაზრისით, ასევე ინვესტორებთან კომუნიკაცია და საქართველოს საინვესტიციო გარემოს გაცნობა მათთვის. ექნებათ კონკრეტული გეგმები ყოველთვიური, რის მიხედვითაც მათი ეფექტიანობა იქნება ძალიან მკაცრად გაზომილი და შეფასებული. თუ შეგიძლიათ დაგვისახელოთ კონკრეტული ქვეყნები, სადაც საქართველოს კომერციული ატაშეები ეყოლება? კომერციული ატაშეები წარმოდგენილნი პირველ ეტაპზე იქნებიან ამერიკის შეერთებულ შტატებში, გაერთიანებულ სამეფოში, ჩინეთში, გალფის ქვეყნებში, ევროკავშირში და თურქეთში. როგორ იმუშავებენ ეს კომერციული ატაშეები? ანუ იგივე თურქეთში ან ამერიკის შეერთებულ შტატებში აირჩევენ რაღაცა სამიზნე 10 მსხვილ კომპანიას და მათთან მიდიან თუ აი პროცედურულად როგორ იქნება ეს ყველაფერი? მათ ექნება ძალიან მჭიდრო კავშირი ჩვენს ექსპორტის და ინვესტიციების მიმართულებასთან. ანუ მათი მხრიდანაც მოხდება ინფორმაციის მოძიება მსხვილ კომპანიებზე, ჩვენი მხრიდან იქნება შესწავლა და კოორდინაციაში ვიქნებით, რა თქმა უნდა, რომელი კომპანიები არის ჩვენთვის პრიორიტეტული ამ ეტაპზე, იმ სექტორების და იმ პროდუქციის გათვალისწინებით, რის ექსპორტსაც გეგმავთ და რისი საინვესტიციო წინადადებებიც გვექნება და რასაც ვთვლით, რომ არის პრიორიტეტული მიმართულება. რა არის თქვენი გეგმა 2017 წლის ბოლოსთვის? შარშან მილიარდ ნახევარს გადააჭარბა პირდაპირ მოუწყურმა ინვესტიციებმა, რას ველოდებით წელს? ჩვენ ახლა საკმაოდ ბევრი ინვესტორთან გვაქვს მოლაპარაკებები, ზოგი აპირებს განხორციელებას ინვესტიციების წლის ბოლომდე. შესაძლებელია რაღაც პროექტებში გადაიწიოს მომდევნო წლისთვის ინვესტიციების განხორციელების დაწყება. შესაბამისად, ზუსტი ციფრის თქმა ამ ეტაპზე გამიჭირდება. ალბათ მეოთხე კვარტლისთვის გვექნება უფრო დაზუსტებული მონაცემები აღნიშნულთან დაკავშირებით. და აქვე 2016 წლის ტოპ ინვესტორების სიას თუ შევხედავთ, ძირითადად არიან ისეთი კომპანიები, რომლებიც წლებია საქართველოში მუშაობენ და ნაკლებად ფაქტობრივად ათეულში არ არის ახალი კომპანია, თუ არ ჩავთვლით პანორამა თბილისის განმახორციელებელ კომპანიას. როგორ ფიქრობთ, რას ნიშნავს ეს და რა უნდა გააკეთოს პოლიტიკის განმახორციელებელმა უწყებამ, სახელმწიფომ, რომ უფრო მეტი ახალი მსხვილი ინვესტორი მოვიზდოთ ქვეყანაში? საინვესტიციო გარემო არის ჩვენთან ძალიან მიმზიდველი, როგორც საგადასახადო კუთხით,
და ამ მიმართულებითაც იცით, რომ რეფორმები ხორციელდება და იხვეწება და ერგება მეტად ინვესტორების და ადგილობრივი ბიზნესის საჭიროებებს. ასევე გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი გარემო კორუფციის თვალსაზრისით და ინვესტორებისთვის საქართველო არის მართლაც მიმზიდველი თავისი თავისუფალი სავაჭრო შეთანხმებების თვალსაზრისით. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ინფორმაციის მიწოდებით, მეტი უფრო პროაქტიული მიდგომით ამ სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებთან, ვისგანაც გვინდა რომ ჩვენ წამოვიღოთ ინვესტიციები, აუცილებლად მივახცევთ იმ მიზანს, რომ ინვესტორებს პოტენციურს ჩამოვიყვან საქართველოში და განახორციელებინებთ ინვესტორებს. მაგრამ ალბათ დამეთანხმებით დაბალ გადასახადებთან ერთად ბიზნესისთვის არანაკლებ მნიშვნელოვანია სტაბილური პოლიტიკური გარემო. იგივე როცა ისმის, რომ შეიძლება გადასახადები გაიზარდოს, როცა ისმით, რომ სადღაც ჟურნალისტი გაიტაცეს ამ ქვეყნიდან, ალბათ ეს ახდენს ბიზნეს განწყობებზე გავლენას. ჩვენ რეგიონში ვართ ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური ქვეყანა ყველა მიმართულებით. ამიტომ ვფიქრობ, რომ თუ ვიღაცას უნდა განახორციელოს ინვესტიცია, საქართველოს აქვს სერიოზული უპირატესობები იმისათვის, რომ რეალურად აირჩიონ საქართველო. მადლობა თქვენი დროისთვის, წარმატებები. თქვენ უყურებთ ანალიტიკას. გადაცემის ბოლოს ჩვენი ჟურნალისტი ნინო კვინტრაძე უნდა შემომიერთდეს პირდაპირ ეთერში მსოფლიო ბანკის მიმოხილვაზე უნდა ვისაუბროთ. მიმოხილვაში რამდენიმე საინტერესო მიმართულებით არის გამახვილებული ყურადღება, ფისკალური რისკები, 94 მუხლი, მოგების გადასახადის ეფექტი და სხვა. ნინო კვინტრაძე უფრო დეტალურად შეგვიჯამებს მსოფლიო ბანკის შეფასებებს და აქცენტებს ზუსტად ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, გამარჯობა და გისმენთ. სახელმწიფო ხარჯების მიმოხილვა ასე ქვია მსოფლიო ბანკის საკმაოდ მოცულობით კვლევას, რომელიც საქართველოს ფინანსთა სამინისტროს თხოვნით მომზადდა. კვლევაში მთავარი აქცენტი სწორედ ხარჯებზეა გამახვილებული, რომელიც მსოფლიო ბანკის პროგნოზით მოკლე და საშუალოვადიან პერიოდში კვლავ მაღალ ნიშნულზე შენარჩუნდება. მათ შორის აქცენტი კეთდება სოციალურ დანახარჯებზე, რომელშიც პირველ რიგში მსოფლიო ბანკი ჯანდაცვის პროგრამას ასახელებს. ამასთან კვლევაში მნიშვნელოვანი ადგილი უკავია გადასახადების ეგრეთ წოდებულ ესტონური მოდელის დანერგვას. მსოფლიო ბანკი გარკვეულ შედარებასაც აკეთებს, თუ როგორ წარიმართა რეფორმა ესტონეთში და როგორი შედეგი შეიძლება ჰქონდეს მას საქართველოში. პირველ რიგში აღსანიშნავია, რომ მსოფლიო ბანკის გათვლებით 2018-2019 წლებში საქართველოში საბიუჯეტო შემოსავლების კიდევ უფრო კლებაა მოსალოდნელი, რამდენადაც ამ პერიოდიდან დაგეგმილია, რომ რეფორმით საფინანსო სექტორმაც ისარგებლოს. უშუალო ფისკალურ ეფექტს კი მსოფლიო ბანკი რეფორმით უკვე 2020 წლიდან ელოდება. სწორედ ამიტომ ბანკი აღნიშნავს, რომ ფისკალური რისკების შესამცირებლად კონკრეტული ღონისძიებების გატარება არის საჭირო. ნინო, აქვე ვთქვათ, რომ მთავრობამ უკვე გაზარდა ის გადასახადები, რაზეც ეგრეთ წოდებული ლიბერტი აქტი იგივე 94 მუხლი არ ვრცელდება. ამ ნაბიჯებით მთავრობამ გაითვალისწინა საერთაშორისო სავალუტო ფონდის რეკომენდაცია, რომ მოგების გადასახადით მიღებული საბიუჯეტო დანაკლისი შეეცო. რამდენად შეივსება ეს დანაკლისელი ამას ჩვენ წლის ბოლოს ვნახავთ, რაც შეეხება გადასახადების ზრდას. მსოფლიო ბანკი აღნიშნავს, რომ თამბაქოზე, საწვავსა და ალკოჰოლზე გაზრდილი გადასახადები საზოგადოების ყველაზე ღარიბ ფენას აზარალებს. მოგების გადასახადის რეფორმა კი შედეგის მომდა სარგებლის მომტანი მდიდარი მოსახლეობისთვის არის. რაც შეეხება განსხვავებას საქართველოსა და ესტონეთს შორის, საქართველოში მოგების გადასახადიდან მიღებული შემოსავლები ორჯერ მეტი იყო რეფორმის იმპლემენტაციამდე, ვიდრე ეს ესტონეთში იყო. შესაბამისად, დანაკლისი და ფისკალური ეფექტით საქართველოში ესტონეთზე მეტი იქნება. ნინო, აქაც ჩაგეჭრები და ბოდის მოგიხდი, ფინანსთა სამინისტრომ ერთ თვეში 120 მილიონის დანაკლისი დათვალა. მეორე მხრივ 120 მილიონი დარჩა კერძო სექტორს რეინვესტირებისთვის, ანუ მას, ვისაც მსოფლიო ბანკი მდიდარს უწოდებს. კი, ასეა, წელს გარდა ესტონური მოდელისა, ბიუჯეტზე გავლენა ასევე იქონია პენსიების ზრდამაც, რომელიც გასულ წელს განხორციელდა, რაც შეეხება სამომავლოდ დაგეგმილ საპენსიო რეფორმას. მსოფლიო ბანკი აღნიშნავს, რომ ამ რეფორმასაც ახლავს თან გარკვეული რისკები. აქაც კვლავ ფისკალურ რისკებზეა საუბარი და ფინანსური მდგრადობის ქვეყანას შესაძლოა გარკვეული ნაბიჯების გადადგმა დასჭირდეს. მათ შორის მსოფლიო ბანკის ერთ-ერთი რეკომენდაცია საპენსიო ასაკის გაზრდაც არის. მსოფლიო ბანკი აქტიურად უჭერს მხარს საქართველოში დაგროვებითი საპენსიო სისტემის ამოქმედებას, თუმცა ამ შემთხვევაში, როგორც აღმოჩნდა, ის საქართველოს რეფორმის იმპლემენტაციის პროცესში სახელმწიფო ხარჯებისთვის მეტი ყურადღების მიქცევას ურჩევს. ჩვენს მაყურებელსაც ახსოვს ალბათ, რომ სწორედ საპენსიო რეფორმის კონტექსტში დადგა პირველად 94 მუხლის მიზანშეწონილობის საკითხი დღის წესრიგში. მკითხვები საპენსიო
სააქციო შენატანმა წარმოშვა, უნდა განგვიხილა თუ არა, ეს როგორც ახალი გადასახადი, ლიბერტი აქტი კი ახალი გადასახადების შემოგებას ხვდავს. თავისუფლების აქტი ბოლო პერიოდის ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური საკამათო საკითხია. ჩვენ გვახსოვს, როგორც საულტო ფონდის განცხადებები, რომ მთავრობას გადასახადების ზრდის შესაძლებლობა მეტმოქნილობას მიანიჭებს და ასევე საერთაშორისო სავაჭრო პალატის თავმჯდომარის განცხადებაც, რომ მთავრობას აქტის გაუქმების მოთხოვნით მსოფლიო ბანკმა მიმართა. თავის ანგარიში ბანკი აქტის გაუქმებას ნამდვილად არ ითხოვს, თუმცა აღნიშნავს, რომ ის საბიუჯეტო შემოსავლებს ხვდავს. მთავრობამ ყურადღება უნდა გაამახვილოს, რომ სახელმწიფო ხარჯები ფინანსურ მდგრადობასთან იყოს შესაბამისობაში. 2016 წლის ბიუჯეტი თავისუფლების აქტით განსაზღვრული პარამეტრებით იყო დაგეგმილი, თუმცა ხარჯებმა კვლავ გადააჭარბა მთლიანი შიდა პროდუქტის 30%-ს. მას შემდეგ, რაც ქვეყანამ თავისუფლების აქტი მიიღო, ქვეყანაში გადასახადები კვლავ იზრდება, თუმცა ისეთი ფორმით, რომ მას სახელმწიფო შემოსავლებზე მცირე გავლენა აქვს, რადგანაც სხვა ტიპის გადასახადების ზრდას ქვეყანაში რეფერენდუმი სჭირდება. რაც შეეხება ბანკის რეკომენდაციებს საქართველოსთვის, მსოფლიო ბანკის ანგარიშში ვკითხულობთ, რომ მთავრობამ თავი უნდა შეიკავოს ახალი ისეთი დაპირებებისგან, რომელიც უმეტესად სოციალური კეთილდღეობის მოტანაზეა ორიენტირებული, თუმცა რა თქმა უნდა სახელმწიფო ხარჯების ზრდის ფონზე. გაზრდილი ფისკალური რისკების პარალელურად ბანკის მთავარი რეკომენდაცია ან შემოსავლების მობილიზება, ან და ხარჯების შემცირება ან პრიორიტეტიზება. კერძოდ გამომდინარე იქიდან, რომ ისეთ სექტორებში, როგორც მაგალითად სოფლის მეურნეობა და ჯანდაცვა, სოციალური ხარჯების შემცირება, ასე ვთქვათ, პოლიტიკურად არაპოპულარული ნაბიჯია, მსოფლიო ბანკი მთავრობას ურჩევს, რომ მას შეუძლია საგადასახადო შეღავათები მოხსნას მაგალითად საკვებზე ან გრძელვადიან კაპიტალზე და ამით მიიღოს შემოსავლები, რომელიც მთლიანი შიდა პროდუქტის დაახლოებით 1% იქნება. ამასთან მსოფლიო ბანკის რეკომენდაციით მთავრობამ კაპიტალური დანახარჯები მუშეპოს 5-6%-მდე უნდა შეინარჩუნოს. ნინო კვინდრაძესთან ერთად შევაჯამეთ ის მიგნებები, რაც მსოფლიო ბანკს აქვს ამ ეტაპზე ფისკალურ რისკებთან და მომიჯნავე თემებთან დაკავშირებით. შემდეგ პარასკევს უკვე სოციალურ ასპექტებზე გვექნება მსგავსი მიმოხილვა. მადლობა ნინოს. დღეს კი ამით ვასრულებთ, იმ იმედით, რომ გვიან საღამოსაც გვერდგულებთ და გვიყურებთ TV პირველზე, ასე რომ დროებით.